მოკლედ, შემდეგ ის ასახარულო ამბავი მსოფლიოში მომხდარ მნიშვნელოვან ფაქტებს არ უკავშირდება, თუმცა ჩვენი ტელევიზიის და კონკრეტულად ჩვენი გადაცემის დილის ტალღის ისტორიისთვის ნამდვილად მნიშვნელოვანია. 26 დეკემბერს ქალაქ თბილისში გამართულ დაჯილდოებაზე ქართული ბრენდის დღე საუკეთესო რეგიონულ ტელეპროექტად დილის ტალღა დასახელდა. ამის შესახებ დეტალურად სულ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. Да, ჩვენ შემოგვიერთდა თან ჩვენი. ბატონო და გადავიდეთ ბაჩოსთან. კი, გადავიდეთ ბაჩოსთან. კი ბატონო, მოდი მარია გადავინაცვლოთ ბაჩოსთან. გადავინაცვლოთ. რომელიც უკვე ჩვენი სტუმარია, ჩვენი გადაცემის ხელმძღვანელი. მოგესალმები, დიდი გამშვიდობა, ბაჩო. მოდი მანამდე ჯიჯი ამაღიარებას გავაცნოთ მაყურებელს, თუ რა ხდებოდა და რას ნიშნავს ქართული ბრენდის დღე. ქართული ბრენდის დღე საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტოს პროფილის წარმატებული პროექტია, რომელიც უკვე 16 წელია წლის საუკეთესო კომპანიებსა და პროექტებს ასახელებს. გამარჯვებულები ტრადიციულად 5 ნომინაციაში ვლინდებიან, ესენია: ლიდერი, რეპუტაცია და ნდობა, წარმატებული ახალი ქართული ბრენდი, ბრენდ პერსონა და წარმატებული ტელეპროექტი. დილის ტალღა სწორედ წარმატებულ ტელეპროექტად დასახელდა და ქართული ბრენდის სტატუსი მიენიჭა, როგორი იყო გადაცემის 11-წლიანი პერიოდი და ვინ ქმნიდა წლების განმავლობაში ამ წარმატებულ პროექტს. ამის შესახებ გადაცემაში ყოფილი წამყვანი და უკვე გადაცემის ხელმძღვანელი, როგორც უკვე გითხარით, ბაჩო გურაბანიძეა ჩვენი სტუმარი. ბაჩო, კიდე ერთი ბაჩო, დილამშვიდობის და გილოცავთ. თქვენ გილოცავთ და დილის ტალღის შემოქმედებით ჯგუფს, ყველას, რა ვინც წული შეიტანა ამ გამარჯვებაში. და მაყურებელს ამდენ შობა ახალწელს მიულოცა. კი ბატონო, დავიწყოთ საუბარი. მოკლედ პირველი შეუ უთხრათ მაყურებელს, ხო, თქვით მოკლე ანონსით რა დაჯილდოება იყო, მაგრამ ნე პრესტიჟულია ის ჯილდო, რომელიც ჩვენ მაგალითად მომიიღე. ეს არის ქართული ბრენდის დღე, რომელიც თბილისში 16 წელია უკეთდება, მე-16 შარშანი იყო 15 საიუბილეო დაჯილდოება, დღეს იყო მე-16 დაჯილდოება. თქვენ ჩამოთვალეთ ნომინაციები, რა ნომინაციებშიც იყვნენ წარდგენილი სხვადასხვა პროექტები, სხვადასხვა საწარმოები, წარმატებული კომპანიები და ასე შემდეგ. და წელს ხვდა პატივი ჩვენ, რომ მომხდარიყავით აი ამ ნომინანტებს შორის და დაჯილდოებულებს შორის. შორის ეს არის პირველი შემთხვევა, როცა რეგიონული ტელეარხის გადაცემა დაჯილდოვდა ქართული ბრენდის დღემ დააჯილდოვა, იმიტომ რომ აქამდე ყოველთვის ჯილდოვდებოდა ცენტრალური არხების სხვადასხვა გადაცემები. და ჩვენ გვერგო პატევი, რომ წელს ჩვენ გვხვდა წილა და ეს ჯილდო. ჩვენ ეს გამოკითხვა ტარდება როგორც ხო, როგორ ვლინდებიან გამარჯვებულები, რა პრინციპით ირჩევიან? როგორც ჩვენ გვითხრეს, ეს არის გამოკითხვის პრინციპი, დაახლოებით 1000 მეტი ადამიანი გამოიკითხება ხოლმე ამ შემთხვევაში. არის ჩამოთვლილი სხვადასხვა გადაცემები და ირჩევს გამოკითხულთა უმრავლესობა იმ გადაცემას, რომელსაც შემდეგ აჯილდოებენ. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ აჭარის ტელევიზიიდან ორი გადაცემა იყო წარდგენილი. ნომინანტები იყო დილის ტალღა და ერთი დღე სოფელში და ბოლოს უკვე ხმათა უმრავლესობით გადაწყდა, რომ დილის ტალღა იყო გამარჯვებული, თუმცა ძალიან დიდი შანსი ჰქონდა, როგორც მითხრეს, ნათია თავდგირძის ერთი დღე სოფელში. ეს დაჯილდოება არ თავდება და არ დამთავრებულა წელს, ეს დაჯილდოება გაგრძელება მომავალში და შესაბამისად შეიძლება, რომ ერთი დღე სოფელში შეულებურად გამდენო წელს არის ბრენდის მატარება. საინტერესოა, ნუ ჩვენ ვიცით, მაგრამ მაინც თქვენ უნდა გითხრათ პასუხი ამ კითხვაზე. კიდევ იყვნენ გამოვლინდნენ ამ ნომინაციაში საუკეთესო ტელეპროექტი, გადაცემები და რა გადაცემები იყო ეს მაყურებელსაც რო უთხრათ? ანუ ჩვენთან ერთად საკმაოდ პოპულარული გადაცემები დაჯილდოვდა, ანუ სულ 3 ტელეპროექტი დაჯილდოვდა წელს. ეს იყო ჩვენი ჩვენი გადაცემა, ეს იყო ხოლოდ ქართული. ხოლოდ ქართული რუსთავეორის და ტელეიმედის რა დროს ძილია ბაბლონის საკმაოდ ყველასაც ნაცნობი გადაცემა, ანუ წელს ამ 3 პროექტს ხვდა წილად ქართული ბრენდის, ესე ვთქვათ, ჯილდო და ესენი გახდნენ აი ამ ტიტულის მფლობელები. თუმცა თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი გადაცემა ყველაზე ხრცოვანია, ხო, ამ გადაცემებთან შედარებით? კი, ხრცოვანია, ახსენა მარიამ და 11 წელია გადის ეთერში. მოდი ბაჩო, გავიხსენოთ შენ ამ გადაცემის, მე მგონი დასაწყისშივე იყავი მონაწილე, როგორი იქნებოდა დილის ტალღა. რომ მოუყვეთ მაყურებელს კიდე ერთხელ, რომ შევახსენოთ, ვინ იყო ეს ადამიანები, ვინც პირველი ნაბიჯები გადადგა დილის ტალღაში, წამყვანები და ასე შემდეგ. მოკლედ, მე პროექტ შეუერთდი დაახლოებით
ეთერში ჩაშვებიდან ალბათ ორი თვის შემდეგ, თუმცა მანამდე ძალიან დიდი სამუშაოები გაწიეს მაშინდელი ტელევიზიის თანამშრომლებმა, ხელმძღვანელმა, პროექტის და იდეის ავტორებმა, წამყვანებმა, თუმცა ეს დიდი ჯგუფი არ იყო, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, სულ რამოდენიმე ადამიანი მუშაობდა მაშინ. წამყვანებთან ერთად, ნიკო და გიორგი იყო პირველი წამყვანები. აი, კადრები გადის ახლა ეთერში. ხო. აი, ბაჩოცი. ახლა ჩვენი ახალგაზრდობა. მოკლედ და ძალიან ბევრი ადამიანი იყო თავიდან, ახლა მე ჩამოსვლას არ დავიწყებ, იმიტომ რომ ვიღაც აუცილებლად გამომრჩება. ვიტყვი კიდევ ერთხელ მთავარ წამყვანებს, რომელიც იყო ნიკო და გიორგი, აი, კადრში ჩანს. ნამდვილად ბრენდები არიან ეს ადამიანები. და ესენი ქვიდნენ. ეს იყო პროექტი, რომელსაც მართლა მთელი მაჭარა უყურებდა და ძალიან დიდი გამოხმაურება საქართველოს სხვა რეგიონებიდანაც ჰქონდა, მათ შორის დედაქალაქიდან. მე მგონი პირველი შაბათკვირის გადაცემა იყო, რომელიც დილით გადიოდა. პირველი შაბათკვირის გადაცემა იყო, სხვათა შორის ამდენი ხნის შემდეგ 11 წელია შაბათკვირას გადის ეს გადაცემა პირდაპირ ეთერში. ამდენი ხნის შემდეგ სულ რაღაც ამოდენიმე თვეა ცენტრალურმა არხებმა დაიწყეს შაბათკვირის გადაცემა და აი ეს ზოლი შეივსო, ვთქვათ, ამ მიმართულებით, თუმცა შაბათკვირას არაფერი არ გადიოდა არც ეთ არხზე ტელესერიალების და მულტიმედიის გარდა, ამიტომ თუ ვინმე საინტერესებდა რა ხდებოდა გალაქსში, რა ხდებოდა თქვათ მსოფლიოში, მიმოხილვა ქონდა საინფორმაციო ჩართვებიც, ყველა უყურებდა აჭარის ტელევიზიას და საკმაოდ კარგი დრო იყო შერჩეული ამისთვის და მაშინდელმა ადამიანებმა, ვინც გადაწყვიტეს, ეს პროდიუსერებმა, ხელმძღვანელებმა, აი ზუსტად და სწორად შეარჩიეს. თუმცა ძალიან დიდი შრომა იყო, ეს იყო მართლა გამოუცდელი ბავშვები, რომლებიც ეხლა დგამდნენ პირველ ნაბიჯებს ჟურნალისტიკაში და აი 24, ხო, აი ეს ამის შემდეგ, აი 24 საათის განმავლობაში ვიყავით ტელევიზიაში. 24 საათის განმავლობაში, აი ეს ქონდა საქმე, მე აღარ ქონდა ხოლმე ხანდახარ როცა უკვე დაიწყო ყველაფერი, თქვა სისტემა ჩაეშვა, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც აკვატარებდით ძალიან დიდ დროს. და შემდეგ ძალიან ბევრი თაობა გაიზარდა დილის ძალღაში, რომელიც ეხლა არა მარტო აჭარის ტელევიზიის თქვათ რაღაც სტრუქტურაში, ხო, სტრუქტურაში არის რაღაც საფუძველი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გადაწყვეტა საავტორო გადაცემებს აქედან წასული ბავშვები აკეთებენ და სხვადასხვა ტელევიზიებშიც გადავიდნენ. იყო ბევრი თაობა გამოცვლილი იდეა, იყო სახელიც გამოიცვალა დილის ტალღამ რამოდენიმეჯერ, თუმცა ალბათ ლოგიკურია მაინც რომ დღეს დილის ტალღა ქვია, იმიტომ რომ სულ დაახლოებით 2 წლის წინ დავაბრუნეთ ეს სახელი. მე მგონი ყველაზე მეტად ეს სახელი ხდება ამ გადაცემაში. რა სახელიც არ ერქვა, პრინციპში მაინც დილის ტალღას ეძახდა ყველა, ასე რომ ძალიან ლოგიკური და ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო, როცა მენეჯმენტის სწორი გადაწყვეტილება იყო, როცა დილის ტალღა დაბრუნდა სახელწოდება. ასე რომ ეხლა მე არ ვიცი, მეხუთე, მეექვსე თუ მეშვიდე თაობაა, მოკლედ ქნის ამ. მაგრამ ალბათ ძალიან დიდი სამაყო, ალბათ კიდე ძალიან სამაყო, როცა ამ გადაცემის წამყვანი ხარ და მე მაქვს კითხვა შენთან, მაგალითად მე როდესაც დავიწყე გადაცემაში მუშაობა, ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნება, რომ მუნდათ მაგალითად რაღაც რუბრიკები, რომელიც ადრე იყო და უნდათ დაბრუნება, ხო არ იგეგმება რამე? აშენ როგორც გადაცემის ხელმძღვანელი ხარ, გეგმავ რაიმე რუბრიკების დამატებას, ან ძველი რუბრიკების გაცოცხლებას და ისევ მაყურებლის წინაშე წარდგენას. ისეთი რამე რაც ჩვენ არ ვიცით ჯერ. და სურპრიზი იქნება. იმიტომ რომ რაღაც მცდარი წარმოდგენა არ შეექმნას მაყურებელს, ჩვენ ერთად მუშაობთ, მაგრამ მაგრამ ხელმძღვანელი მაინც ხელმძღვანელი არის, ხო და ესე იგი როგორი რაღაცა ნახეთ ახლა. ისე. ეს ახლა. მოკლედ ზოგადად სეზონი საფხულის შემდეგ იწყება ხოლმე და განახლებული, თუმცა როცა ახალი წელი იწყება, მაინც ვცდილობთ რაღაც რუბრიკები გადავახალისოთ, მოგეხსენებათ და სავარაუდოდ იანვრისთვიდან სურვილი გვაქვს რომ შევცვალოთ რუბრიკები, რაღაცა სიახლე მივცეთ იმ ძველ რუბრიკებს, რომლებიც დარჩება ეთერში და შევეცდებით რომ ახალი რუბრიკები შევმატოთ, იმიტომ რომ ყოველთვის ეს სვლა საჭიროა, რაღაცა ძველდება, რაღაცა თავიდან იწყება, ასე რომ გვაქვს დღეს ყავს გადაცემაში კიდე ორი რუბრიკი წამყვანი, რომელსაც აუცილებლად გითხავთ თუ იცვლება რუბრიკაში რაიმე მათი მიმართულებით. რა მე მგონი საინტერესო. ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ყველაფერი გუნდურად გავაკეთოთ და არა რაღაც ერთი გადაწყვეტილებით, ასე რომ ყველას თავისი იდეა აქვს სამომავლოდ და ამ იდეებს აუცილებლად გავითვალისწინებთ და აისახება ტელეეკრანზე. გადაცემის გადაცემის დასაწყისში ჩვენ აღვნიშნეთ რომ ეს ბოლო შაბათი კვირა ამ წლის და ესეთ გვარი შეჯამება გავაკეთოთ, როგორი იყო დილის ტალღა 2018. მოგწონს თუ არა ახალი წამყვანები?
Բևրի ամ գատաղղղթ անձելիցաս շեիզլեղը թամամատիտքաս, թունց այս նապորևս նակլեղը տա ինտերեսերս, ալբաց արմատեպուլի իխո եկերան գամումտիներ ես է լոգիկ ուրատ ջիլդոտի դասրուլ դա ես ծելիցադի, իխոր սիրտուլե� Ձալեն կարգի ստուդիա գուակս բոլոր ամուդենի մետույա, դա ես ես ծարմատեպիս նացիլիա, եմ տոմրոմ շելը բատամամատ իտկոսրոմ սկավուսի դոնի ստուդիա, դիլիստ ալգաս արձետ մոնակոյց է, միսի եթերջի կոպնիս արքոնիա, ես մարդո չեմ միազրի արարիս, ստիմուլիա կիտեղ էրտխել եմ իշտուսրով մումդենոցելի ուպրո կարգի իղոս, ուպրո պրոդուկտի ուլի իղոս դա ուպրո ծարմատեպուլի դիլիստ ալգիստուս, մեկ կիտեղ էրտխել մինդա դիլիստ ալգիս խոյելա ծարմամատ գեն ես, այմարդլ ծիրետի ագուրի ագուս տադեպուլի իմիստույսրոմ ես գադացեմա ծարմատեպուլի կոպիլի կոտա այթերշի մաղուրեպուլիստույս սապվարելի գամխտարի գամցրեպիս գանոլվաշի, թիտեղուլ ադամիանց մինդա մի ուղոցոյս Հելի շեղուծ որոտ ես միան պրոյեկտիստ ինսուլաս, խոլաս մինդա ձալեն դիտի մատլովա կադավուխատ։ Դա մատլովա շենրո Միխավի չու են թանրթաց, դա գիրեր ետխելու ուերտևիտ, բա չոս միլոցված դա չու են սուլոցավտ, խոյալա իմ ադամիանց ինձ դիլիս տավաղաշի թունդաց համոդերի մեծ ուտի գահատարա, թան ծամկվանը, թան մորեպորտի որա, թան ժորդարիս դա տասեշեմ դեք, իդետ խողոցավ Շարշան գակետ տա ուպրոստորատ յուբիլի է ծավքոնդա դիլիստ աղգիս ես ռեզիզո ժորժի կաշուլիս մոտ դամզադեպուլի սիուժետի է, հոմենց արկյույի դա նամովի գետ դա, ձալեն կարգատ ասախավտա իմ պերիոց, տրիան պերիոց, Մեծ մա ինտերեսը չորմախսոս։